საბურავების არალეგალურად გადაღრა ან დაწვა საზიანოა გარემოსთვის. Tegeta Green Planet-ი, წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ორგანიზაცია, საქართველოს მასშტაბით აგროვებს საბურავების ნარჩენებს. Აგროვებული საბურავების ნარჩენები მიდის პარტნიორ ლიცენზირებულ საწარმოში და იქ ტექნიკური რეგლამენტის შესაბამისად გადამუშავდება. Რის შედეგადაც მიღებული რესურსები საიზოლაციო სისტემების, ველობილიკების, მოედნების, რეზინის ქვაფენილისა და სხვა პროდუქტების დასამზადებლად გამოიყენება. Საბურავების გადამუშავების შედეგად მიღებული მასალების ხელახალი გამოყენება საქართველოში ცირკულარული ეკონომიკის განვითარებას უწყობს ხელს.